თანამედროვე ფოტოხელოვნების ერთ-ერთი ფუძემდებლის შემოქმედება გაცოცხლდება. ანრი კარტიე-ბრესონის ცნობილი ფოტოები ქარვასლის საგამოფენო სივრცეში იქნება წარმოდგენილი. ექსპოზიცია პარიზის თემას ეძღვნება. საუკუნის თვალაწოდებული ფოტოხელოვანის მიერ საფრანგეთის დედაქალაქში გადაღებული ისტორიული ფოტოები სხვადასხვა მუზეუმიდან ჩამოიტანეს. ბრესონის პარიზი, ლიზა ციციშვილის რეპორტაჟში. თანამედროვე ფოტო გამოსახულების ერთ-ერთი ფუძემდებელი ანრი კარტიე-ბრესონი მე-20 საუკუნეში მალე გამოარჩიეს. სამუდამოდ დაიმახსოვრეს და საუკუნის თვალი უწოდეს. უამრავ სერიას შორის კი, რომელიც დღეს არქივებში, საცავებსა და სხვადასხვა მუზეუმებში ინახება, მისი პარიზი გამორჩეულია. ბრესონს პარიზის ერთი ბოლოდან მეორემდე სეირნობისას დღისით თუ ღამით ამ ქალაქის შეგრძნება არასოდეს დაუკარგავს. ამგვარად გამოფენა, რომელსაც თბილისი უმასპინძლებს, პარიზის ყველა ფოტოს აერთიანებს. შენ შეიძლება წახვიდე პარიზიდან, მაგრამ პარიზი არასდროს არ მიდის შენგან. ერთი ნაბიჯითაც კი არ გტოვებს პარიზზე. და აი ეს პარიზი, ესე მგონია კარტიე-ბრესონის, ყოველას რაღაც ფოტოში თავისი პარიზის პოვნა შეუძლია. იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ აი ზუსტად ისეთივე მრავალფასეტურია, მრავალსახეურია, როგორიც იყო თვითონ. რეალისტური დოკუმენტური ფოტოგრაფიის ოსტატი 1908 წელს საფრანგეთში დაიბადა. რეალობის გადაღება და მუშაობის პროცესში შეუმჩნეველი დარჩენა მისი მუშაობის ძირითადი პრინციპი იყო. ანრი კარტიე-ბრესონ კარტიე-ბრესონი მთელი ცხოვრება ცხოვრობდა პარიზში. ეს მისი ქალაქია. ეს გამოფენა გვიჩვენებს პატარა მომენტებს და ისტორიულ მნიშვნელოვან მოვლენებს მე-20 საუკუნის პარიზში. გამოფენა ასახავს პარიზის ცხოვრებას ადამიანებით, მუშებით, ქუჩებით და ისტორიებით ქალაქზე. კარტიე-ბრესონის პირველი ფოტოგამოფენა ესპანეთში 1923 წელს მოეწყო. 1926-1929 წლებში ის ფრანგი კინორეჟისორის ჟან რენუარის ასისტენტი იყო. სწორედ მაშინ კინოატმოსფეროს მძაფრი, თუმცა დადგმული სიუჟეტების შეგრძნებისას ბრესონმა ერთხელ და სამუდამოდ გადაწყვიტა დოკუმენტური ჟანრის ფოტოგრაფიის ერთგული დარჩენილიყო. 1947 წელს კარტიე-ბრესონმა ფოტოხელოვან რობერტ კაპასთან, ჯორჯ როჯერთან, დევიდ ჩიმ სეიმურსა და უილიამ ვან ვერტთან ერთად სააგენტო მაგნუმ ფოტო დააფუძნა. ასე დაიწყო ფიქრი ფოტოგრაფიის საავტორო უფლებებზე მსოფლიოში. ბრესონი საერთოდ მსოფლიო დონის სახელი, გვაჩნია რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მხრივ, რომ ამ დონის ავტორების გამოფენა ყოველთვის ხას უსმენს იმ ქვეყნის იმ ადგილის კულტურულ მნიშვნელობას, სადაც ესა თუ ის ავტორი იფინება ხოლმე. იმოგზაურა ევროპაში, ორჯერ იყო საბჭოთა საქართველოში, 2004 წლის სამაგვისტოს პროვანსის სახლში 96 წლის ასაკში გარდაიცვალა. მისი ნამუშევრები მთელს მსოფლიოში მოგზაურობს და ხვალ ფესტივალ ქოლგა თბილისის ფარგლებში, ქარვასლაში გამოიფინება. ბომბის მთავარი გამოშვება დღესამი დასრულებულია, ხვალ ამდეგ მშვიდობებით. მშვიდობიან ღამეს გისურვებთ.